მსოფლიო ეკონომიკის ყველაზე კარგი მომენტი არის კეთების პროცესი. მუსიკის რა, ნუ რასაც ვაკეთებ. ანუ არაფრისგან ჯერ როგორ ერთი თემა გაჩდება ერთი ინსტრუმენტის და მე იმის ფიქრი რომ იმას მეორე რომელი ინსტრუმენტი მოუხდება, როგორი ხმით მოუხდება და ეს ნელ-ნელა რომ იგება, იწყობა და უკვე რომ ხვდები რომ ნელ-ნელა შეიკრა რა, ეს რასაც არაფერი არ იყო თავიდან რა, ნელ-ნელა როგორ იკრება რა. ყველაზე დამღლელი პროცესია, მაგრამ ყველაზე დიდი სიამოვნება მაქედან არის, ვიდრე უკვე გამზადებულის მოსმენიდან მე. თავისუფლებას ყველაზე დიდი დოზით განვიცდი მაშინ, როდესაც გარშემო პრობლემები ნაკლებად მაწუხებს და ბევრი დრო მაქვს იმისთვის, რომ ვიფიქრო ყველაფერი კარგზე, გავაკეთო ის, რაც მინდა, თუნდაც აქ, თუნდაც მუსიკა. ნუ ალბათ ყველასთვის არა, მაგრამ არგულ რიცხვისთვის ალბათ ჩემ შევაიქნებოდა ის, რომ მარტივად არ მიიღონ რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები, რომელმაც შეიძლება მის გარშემო მყოფებს ან მის საყვარელ ადამიანებს შეგვიგული ადგილოს რა. მეტი სიყვარული და მეტი მოთმინება რა ერთმანეთისადმი და საქმისადმი თუნდაც. რა შეცვლიდა ჩემს ცხოვრებას რადიკალურად? შეიძლება იყოს უმარტივესი რაღაც უბრალოდ რომელზეც არ მიფიქრე, ან შეიძლება ძალიან რთული და ისეთი მისაღწევი რაღაც იყოს, რომელიც რადიკალურად შეცვლიდა რა. მაგრამ ესე არ მიფიქრია, ანუ შეიძლება ყველაფერი აღმოჩნდეს. ინსპირაცია შეიძლება იყოს ჩემთვის თუნდაც რაღაც ახალი მუსიკა, რომელიც არ მომისმენია, ანუ შეიძლება იყოს ახალი გარემო, სხვა ქვეყანა, სხვა ქვეყნის ხალხთან ურთიერთობა. ჩემი აზრით ბევრი კომპონენტი იმისთვის საჭირო, რომ ცხოვრება უფრო მარტივი გახდეს, ან ესე ვთქვათ, ცხოვრებას ცოტა უფრო მარტივად რომ შევხედოთ. ნაკლებად გამიხილონ სხვისი ცხოვრება, ანუ ძირითადად ძალიან გარშემო ბევრი რამე მესმის, რომ სხვისი ცხოვრებით ცხოვრობენ და იმის სხვისი ცხოვრების განხილვაში გაყავთ დრო. რამოდენიმე წლის შემდეგ ჩემი ცხოვრება ესე რომ ვთქვა წარმომიდგენია ასე ან ესე ვერ გეტყვი, მაგრამ როგორი მეახლოებით როგორი მინდა რომ იყოს, ანუ ყველაზე საყვარელი საქმე რაც გაქვს ის რო არის შენი შემოსავლის წყარო თან, ანუ ის კი არა სამსახურში მივდივარ და მეზარება ან აუტროზე მორჩეს რო წავიდე, კი არა, ნუ ის ისედაც გიყვარს ის საქმე ყველაზე, მაგრად ხო ნუ სამსახურის სახე რომცარ კონდეს და თუ ეს ენ ერთმანეთს ემთხვევიან, ესეთ მინდა რო იყოს რა, მაგრამ როგორ წარმომიდგენია არიც. მე ვარ ლევან მიქელაძე, მუსიკოსი, ხმის რეჟისორი. ვარ სტუდენტი, ვსწავლობ ხელოვნებათმცოდნეობასა და მუშაობ. ყველაზე მეტად მიყვარს ბავშვებთან ურთიერთობა და სერტება. ოცნებობ, რომ მქონდეს ძალიან ძალიან დიდი სახლი, სადაც მეყოლება ძალიან ბევრი ცხოველი. ჩემთვის ცხოვრებაში მნიშვნელოვანია ვაკეთო ის, რაც ძალიან მიყვარს. დღეს მე გაჩვენებთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ თარო ფიცრისგან, თოკისგან, საღებავისგან და დაგჭირდება ეგრეთ წოდებული შკურკა. პირველ რიგში ვიღებთ ფიცარს, რომელსაც ღებავთ თეთრი საღებავით, ან რომელიც თქვენ გსურთ. მე ვიცი თეთრი საღებავი და ღებავთ პირველ რიგში ამ ფიცარს. შემდეგ გავთ ფიცარს, დებთ ისე, რომ არ ჩამოშორდეს საღებავი და ველოდებით მის გაშრობას. იმ შემთხვევაში, თუ ზედაპირი უსწორმასწორო გამოვიდა, შეგვიძლია ვიღოთ ფუნჯი და გადავასწოროთ. ფიცარი უკვე გაშრა, ვიღებთ ეგრეთ წოდებულ შკურკას და ვუკეთებთ დაწოლების ეფექტს. Thank you.
მოშკურპა უკვე დაასრულეთ მიუთასეთ სახე და ახლა ვიწყებთ თოკით სამაგრების გაკეთებას. ჩვენი თარო უკვე მზად არის. ახლა შეგვიძლია დავყიდოთ. შეგვიძლია დავალაგოთ ზედ დეკორატიული ნივთები. მე ვარ ციკო ქოიელა, მომავალი ხელოვნებათმცოდნე.